Medical World-ის ლაბორატორია აქტიურად მონაწილეობს ლაბორატორიული მედიცინის განვითარების პროცესში. ჩვენი გუნდი ყოველდღიურად უზრუნველყოფს კვლევების ჩატარებას მაღალი სიზუსტით და სანდოობით. ლაბორატორიული მედიცინის კვირეული კი საშუალებას გვაძლევს გამოვხატოთ მადლიერება სპეციალისტების მიმართ, რომლებიც ყოველდღიურად ზრუნავენ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მოხარული ვარ, რომ ლაბორატორიის კვირეულის ფარგლებში გვაქვს შესაძლებლობა საზოგადოებას დავანახოთ ჩვენი პროფესიის რეალური მნიშვნელობა და ძალისხმევა, რაც ამ საქმეს საფუძვლად უდევს. ლაბორატორია ჩემთვის არ არის მხოლოდ სამუშაო ადგილი, ეს არის სივრცე, სადაც ცოდნა და თანამედროვე ტექნოლოგია ერთიანდება. ლაბორატორიული მედიცინა თანამედროვე ჯანდაცვის სისტემის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საყრდენია. მედიცინა წარმოუდგენელია ლაბორატორიული კვლევების გარეშე. ჩემთვის ეს საქმიანობა ნიშნავს პასუხისმგებლობას, სიზუსტეს და გუნდურ მუშაობას. ლაბორატორიული მედიცინის კვირეული გვაძლევს შესაძლებლობებს დავაფასოთ ექიმი-ლაბორანტების როლი პაციენტთა კეთილდღეობისთვის. საერთაშორისო მონაცემებზე დაქვემდებარებით, დიაგნოზის 70% დამოკიდებულია ლაბორატორიული კვლევის შედეგებზე. ყოველ წელს მსოფლიო მასშტაბით სამედიცინო ლაბორატორიების პროფესიული კვირეული აღინიშნება. ექიმი-ლაბორანტები გადამწყვეტ როლს ასრულებენ სწორი დიაგნოზის დასმაში. ლაბორატორიული მედიცინა სწრაფად ვითარდება, ინერგება უახლესი ტექნოლოგიები და მიდგომები. სწორი დიაგნოზის დასმა და ეფექტური მკურნალობა წარმოუდგენელია ლაბორატორიული კვლევების გარეშე. ჩვენი მიზანია ზუსტი და სარდო პასუხები პაციენტს დროულად მივაწოდოთ. ჩვენ ყველა ერთად წარმოვადგენთ დიაგნოზის სწორი მიმართულების გზას. გისურვებთ წინსვლას და პროფესიულ განვითარებას. ლაბორატორიული მედიცინა მუდმივად ჯანმრთელობის სადარაჯოზეა. დროული და ზუსტი დიაგნოზი გადაარჩენს სიცოცხლეს. გილოცავთ ლაბორატორიულ კვირეულს. Medical World-ის ლაბორატორია უერთდება ლაბორატორიული მედიცინის საერთაშორისო კვირეულს. მადლობას გიხდით ჩემს კოლეგებს გაწეული შრომისთვის და ასევე გისურვებთ წარმატებას პროფესიულ საქმიანობაში. ლაბორატორიის კვირეული საუკეთესო დროა კიდევ ერთხელ გითხრათ მადლობა თითოეული ლაბორატორიის თანამშრომელს გაწეული შრომისთვის და მოგილოცოთ პროფესიული დღე. თქვენი პასუხისმგებლობა არის ის, რაზეც დგას ლაბორატორიული მედიცინა.